კაი, ბავშვებო, გამარჯობათ. ჩვენ დავიბრძოლოთ ახლა ერთი ერთზე. ვინ დავიყენოთ? მე რატომ მეკითხები? შენ და ერთი ერთი, არავინ არ იცის. კაი, ბავშვებო, მოდი ცოტათი გავიწევ, რომ არ გაიგოს რას ვამბობ და რასაც ვიყენებ. კაი. მე უნდა დავიყენო ახლა თქვენ ნახოთ. და ეგეც გაიგებთ, ახლა ხმას არა, ვერ გაიგებთ, იმიტომ ახლა ხმას დავუწევ. დავუწევთ. მე ახლა უნდა ისე თუ გიკვირს პირდაპირ ვიდეო გადავიღეთ და კიდე დავდეთ. დაიკიდეთ. დაიკიდეთ. კაი. არა, დაიკიდეთ, ბავშვებო, ეს არ ისწავლოთ, ეს ცუდი სიტყვა. ეხლა რაც ვთქვა, არ შეიძლება ამის თქმა მეტი. შენზე დიდი წლის ბავშვები არიან ზოგიერთები, იცი შენ ეგ? ხო, ვიცი. კაი, მოდი, მე ვიყენებ. პირველ ვიდეოში ისე კომენტარები არ დაგეწერია, არ გაგვიკეთებია, დაგვავიწყდა მაგის გაკეთება. ხო. ხო და ახლა ამ ვიდეოში სანამდე ნახავთ, დაწერეთ, ანუ დაწერეთ რა რომელი მოიქვს. თქვენი აზრით. ეს ხელი იქნება რამდენი ნამდე გითხრა ხუთი ხელი. ხო. ვინც მოიგებს ხუთ ხელს, ის იქნება გამარჯვებული. კაი. კაი, ბავშვებო, რა ქვია, ბავშვებო. ეხლა მე უნდა ავირჩიო. ხო, ხო არ დაგავიწყდა რაღაც? მე ზუდუ ბანდა ხო არ დაგავიწყდა? ბავშვებო, ზუდ ბანდა. ისე ხო დაგვავიწყდა ამის ისა. ხო. მაგრამ ხო რა. ისე თუ გინდათ გამოიწეროთ ეს არხი და დაალაიქოთ თქვენი ნება. ჩვენ არ გაძალებთ დალაიქებას. თუ გინდათ დაალაიქეთ, რაც გინდ გიქენით, ჩვენ არ რა ქვია, არ გაძალებთ. თუ გინდათ ისე გვიყურეთ, არ დაგვალაიქოთ და არაფერი. უბრალოდ კომენტარები მაინც დაწერეთ რა. ხო, რა. ეს პირველ იმაში დაგვავიწყდა, უბრალოდ გვაპატიეთ, მაგრამ ამის მერე აღარ ვიზამთ. ხო. ისიც თუ გინდათ რომ კიდე ნახოთ ჩემ ვიდეოები გიორგისთან ერთად რომ ვიყო, უფრო სწორედ გიორგი TM-სთან. ხო, დაწერეთ, დააბრუნეთ მეგობარი, დააბრუნეთ მეგობარი. კაი. კაი, დავიწყოთ. კაი, დავიწყოთ. ბავშვებო, მერე სტრიმებს რო ვიზამ რია სტრიმს, თქვენ რა ქვია, დამიმატეთ და მე უნდა ამაქაჩიოთ დაგი 1000-ზე. დაიწყო. ხო. დავიწყე ახლა. ხო. კაი, დავიწყო თამაში, დავიწყო თამაში. დაიწყო თამაში, ბავშვებო. სო, წავაგე. ამარ ვინ დაიყენა? დაგი, დაგი, ისა, ჯეკი ჩანი ხო არ დაიყენა? ჯეკი ჩანი დაიყენა. სო, წარიხარ. ბავშვებო, ბავშვებო, ჩემი უთხარი ამას რო არ მომკლავს, ჩემ მეგობარს მიწერეთ. თამაში არ ვიცი. ჩემ მეგობარს მიწერეთ რო არ მომკლავს. რას ნიშნავს მიმწერე? უთხარით ჩემ მეგობარს? გეტყვით ახლა რა არის მისი მესენჯერი და უთხარით რო არ არ გაბრიდო. კაი, ახლა ერთ გატყვაში ამან Baby shark tu tu ru ru tu ru. და ახლა კიდევ უნდა გავანათქო. დამალები, დამალები, დამალები. ეს. მომკლა ბავშვებო, აი ამან. აი ამ სპაიკმა. თუ ტვინი გებურღებათ ბავშვებო, ბავშვებო, ყურადღებას მიაქცეთ რა, ასეთია. დაიკიდეთ. ანუ დაიკიდეთ ჩვეულებრივ. აი. შემდეგში ამ შემდეგ და ბავშვებო, თქვენ რო დაალაიქოთ ან რამე, ამას არ გეტყვით, იმიტომ თქვენ არა ხართ პატარა ბავშვები და ამას დაიმახსოვრებთ. ხო, ჩვენ ასეთი იუთუბერები არა ვართ. ხო, არ გეტყვით, სულ დაალაიქეთ და ლაიქეთ. ერთხელ დაიმახსოვრეთ და ვსო, ხო. ერთი კითხვა უნდა დაგისვათ ჩვენ. ვინაა თქვენ საყვარელი ქართული იუთუბერი? ოღონდ ვეჭველი ნიკა TMG. ან უბრალოდ ნუბი, ან ჯოზახიდა. თუ გვაქვს ნაყურებთ. ჯოზახიდა, კაი იუთუბერი იყო ადრე. და ეხლა ვინც გინდა, აი ვინც გინდა, ოღონდ სიმართლე თქვით, სიმართლე. ოღონდ ჩვენი YouTube-ის სახელი არ თქვათ. სიმართლე უნდა თქვათ. რა თქმა უნდა, ერთ გატყვაში გამო. ნუ ე, მასე ნუ მია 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 გა. დან და და დან და დუნ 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 დუნ. No, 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 მოკვდი. პირველი ხელი მე მოვიგე. უ უ უ უ ერთით ნული. მგონაც მოვიგებდით? ბავშვებო. ვინმეს თუ აქვს აკაუნტი მეგის სკინით, მაჯუქეთ. არ მართლა არ დაუჯეროს ამას ეს ხუმრობით ამას. ხო. ვინმეს მომწერეთ თუ აქვს ედგარის სკინი, მაინტერესებს. კომენტარებში. ხო. მე ამის დამხმარე ვარ, იმიტომ რომ ახლა YouTube-ზე არასდროს არ ყოფილა რა. ხო. მე დავიწყე ჩემ მეგობარს თუ არ დამიხმარა მე ამ ვიდეოებს არ შევქმნიდი საერთოდ. ისე YouTube მაქვს, მე YouTube-ი ასე, მაგრამ აღარ ვხმარობ, მაგრამ რომელიმე წელში შეიძლება დავიწყო კიდევ ვიდეოების გაკეთება. და დაალაიქეთ ჩემ მეგობარი. ძალიან მეხმარე ვარ და დაალაიქეთ. ეხა არ გეტყვით სახელებს. ჩვენ სახელები იცით არის გიორგი TMG-ია, მაგრამ ჩემ სახელს არ გეტყვით იმიტომ რომ ვიდეოები ჯერ არ დამიწერია. ანუ დადებული მაქვს ბანძობა, მაგრამ არა უშავს. კაი. მე ვიცი რომელი ბრაულერი ვარ უკვე და კაი ბავშვებო, შეხედეთ მე ვინ დავიყენე. მორტისია ხო? და გაჯეტები. მორტისია ხო? ხო. და გაჯეტების დაყენება დამავიწყდა. სო, წააქ. გაჯეტების დაყენება დამავიწყდა ბავშვებო. ისე პირველი Brawl Stars-ი ვინ დაიწყო, აბა თუ მიხვდებით, მე თუ გიორგი. ეხა ვეჭველი მიხვდებით, ეხა გიორგია, მაგრამ სინამდვილეში მე დავიწყე. ხო, ძალიან ბევრი ხანი თამაშობს. მგონი ჩემზე ცოტა თასი აქვს. ისიც უკვე მოწინდა Brawl Stars-ი და დიდად აღარ თამაშობდა, მაგრამ ეხა აგრძელებს თამაშს. არა, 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 არა! რატომაც არა? დან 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 დან. გადი რა, გადი. ხო, ისიც Roblox-ის ვიდეოები იქნება ეს Brawl Stars-ის მხოლოდ ვიდეოები არა, ხო იცით? დამშვიდი, დამშვიდი. დამშვიდი, დამშვიდი. ბისანე. ამას იცი რა უყვარს ხაჭაპური. არა, ეს ამბობს სულ ხაჭაპური, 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 ხაჭაპური გიყვარს? შენ სუპერის გამოყენება მინდა. მაგრამ ჯერ მე ვიქნ. რა ვუკენი ბავშვებო? ისე შეიძლება ხუთი რაუნდი არ გამოგვივიდეს. ხო. ისე მაგისთვის ბოდიშით. შეიძლება ოთხი ან სამი გამოგვივიდეს, მაგრამ შევძლებთ რამდენი ხანია ვიდეო, 11 წუთიანი იქნება ვიდეო ან 12-იანი, მაგას ვერ გეტყვით. კაი. და აი ფული არა გვაქვს, ოღონდ ძალიან გვინდა რომ ასე ერთ საათიანი, ორ საათიანი რო გავაკეთოთ ვიდეოები, ანუ მონი გრინ გრინ ჭირდება. მაგრამ დაბადების დღეში შეიძლება გააკეთოს. ნუ ხო. ბარათი როცა იქნება. თუ არ ექნება ბარათი? ხო არ გახსოვს რო დასპოვნება შემიძლია. ბავშვებო, 2 0. ხო, ამან მომიეგო. ამან თამაში იცის. კაი, მე ამაზე მეტი თასი მაქვს ოღონდ ეგი კარგად თამაშობს. ხანდახან. ხანდახან არ კარგად თამაშობს. კაი, ეხლა ვინც ბრავლერი რომელიც არ მოგწონს, ის დაიყენე. რომელი არ მომწონს ახლა მე რომელი არ მომწონს? ეს ბრაულერი ადრე მომწონა, მაგრამ ახლა არ მომწონს, იმიტომ რომ არავინ არ ხმარობს. მე საერთოდ არ მომწონს. დაგებული გაქვს. ბაირონითა, იმიტომ რომ მის ტელეფონში ჩავიხედე. კაი. დამერხა. ეს ხელი ოთხიანი იქნება რა, ოთხი მოგება. უეჭველი გიორგიმ წააგო. ხო ბავშვებო. პირდაპირ მიხვდით, პირდაპირ მიხვდით რომ წააგო. არა, სპოილერს არ ვამბობ, მაგრამ შეიძლება წააგოს. ხო. იმიტომ რომ თუ ამ თამაშსაც მოიგებს და იმ თამაშს ნიჩია დამთავრდება და კიდე გავაგრძელებთ. არა, განხეული მე მაქვს. ბოდიშით მაგ სიტყვისთვის, მაგრამ და. დარხეული მე მაქვს. ტუნ ტუნ ტუ ტა ამას ჰაიპერჩარჯი როგის მერე გვიტან? არ იცი? აა ხო, მახსოვს. შენ ჯერ აპდეითში. ძველ. ძველ. რა ვიცი, ერთი თვის კი იქნება. ჩემთვის ველია. ეო ჰაიპერჩარჯი. რატო უყველავაც? ამას უკან დაბრუნება სამტარი. ეხა არ მითხრათ შენი მეგობარი ზოდი არისო, ბაირონით როგორ უგებთ? მაგრამ რა ვქნა, ეს იზღება ეს ბრაულერი და არ ვიცი რა რანაირად უნდა ვითამაშო. ნერვოზი დამემართება ძალიან მალე. დუნ დუნ და და რა დუნ დუნ. აუ ერთი დარწავა. ხო, მაცი. არ ვიცი, რაღაც. აუ, ეხლა მან თუ მომიგებს მე ვარტყამ. აუ ბულშიტ. აი ეს რაუნდი სამიანი იქნება, ბოდიშით, ოთხიანი და ხუთიანი არა. მოგატყუებთ დასაწყისში. ბოდიშით. ხო. აპა რა უნდა ვთქვათ ეხლა? კარგად. ბავშვებო! იე! ხო.